სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა დღეს არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული ამაღლება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. წავიკითხეთ სახარება ლუკა მახარებლის, ასევე წავიკითხეთ სამოციქულო საქმე მოციქულთა, რომელიც იგივე ლუკა მახარებლის დაწერილია და იყო გადმოცემული ის პერიოდი ზუსტად, როცა მაცხოვარი აღდგომის შემდეგ ეცხადება მოციქულებს და ასწავლის მათ. ასწავლის და უჩვენებს, რომ მათი რწმენა გამყარდეს, რომ ის, რაც მოსახდენი იყო, ზუსტად ისე ხდება, რასაც მოელოდა მთელი კაცობრიობა და განსაკუთრებით წმინდანები, რომლებიც ცხოვრობდნენ ქრისტემდე. იმიტომ მეუნება ესეთ სიტყვებს, რომ ის, რაც წერია წინასწარმეტყველებებში და ფსალმუნში ყოველივე ახდა. სწორედ წინასწარმეტყველება ძველ ქართულად სწორედ ნიშანია, რომლითაც მანიშნებელი, რომლითაც უნდა ორიენტირდეს ადამიანი და სწორედ ახალ აღთქმაშიც, სწორედ ძველი წინასწარმეტყველებების ორიენტირი არის ზუსტად იესო ქრისტე, რომელმაც მიიღო რა კაცობრიული ბუნება სრულყოის და აღადგინა და აიყვანა მამის წიაღში. დღევანდელი დღე არის უცნაური იმით, რომ ჩვენ დღესასწაულობთ ქრისტესთან განშორებას. ანუ მოციქულები, რომლებიც ურთიერთობდნენ მაცხოვართან, შემდეგ მოხდა მისი მოკლა, შემდეგ ტრეთით აღდგომა და უკვე 40 დღის განმავლობაში ის, როგორც ვთქვით, ეცხადება მოციქულებს და შემდეგ უკვე განეშორება მათ და ეუბნება, რომ მოგივლენ სული წმინდას, რომლითაც შემდეგ იცხოვრებთ თქვენ და განგაგრძნობთ თქვენ. და ის, რომ იმ სიტყვებს ეუბნება, რომ მე თქვენთან ვარ, ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. ესე იგი, ეს არის ერთგვარად განშორების, ესე იგი, დღესასწაული და ამ მხრივ შეიძლება ითქვას, რომ სადღესასწაულო არაფერია, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის უდიდესი სიახლოვეს დღესასწაული, ვინაიდან მაცხოვრის ამაღლებით ადამიანური ბუნება შეუერთდა ღმერთს და მისი ბუნება, ადამიანური ბუნება მამის წიაღში ივანებს. ეს არის სახე ყოველი ადამიანისა, რომელსაც ქრისტეს სამს და სწორედ ცხოვრობს, რომ ზუსტად ისევე დაივანებს სათასასუფეველში მამის წიაღში, როგორც კაცობრიულმა ბუნებამ დაივანა მაცხოვრისეულმა. ეს არის ერთი მხრივ ადამიანური სრული სხეულებრივი აღდგომა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი სწავლებაა, რომ მან არათუ მოჩვენებითი ბუნება მიიღო, როგორც დოგეტისტები ლაპარაკობდნენ, არა ღვთაებრივმა ბუნებამ კი არ შეისრულა ადამიანური ბუნება, არამედ სრული ადამიანი თავისი სხეულებრივად და ამ სხეულებრივის დადასტურებას თვითონ ეუბნება მოციქულებს დღევანდელ სახარებაში, რომ სულს ძვალ და ხორცს არა ასხეთ, ვითარცა იგი მემასხეთ. მოციქულებს ეუბნება, ესეთი ხორცი და სხეული სულს არა აქვს ისეთი, როგორიც მე მაქვს ახლა, განღმრთაებული, განღმრთობილი, ხო? და იმისათვის, რომ დარწმუნდნენ მოციქულები, რომ ეს სხეული არა უბრალოდ არა მიწიერი სხეულია, ამიტომაც რომ დარწმუნდნენ, რომ ეს ჩვეულებრივი სხეულია უბრალოდ ესე იგი განღმრთობილი, ამისათვის მაცხოვარი მოითხოვს საჭმელს და მათთან ერთად იტრაპეზებს. აქ ნაჩვენებია სწორედ ის, რომ განღმრთაებულ ბუნებას ჭამა აკვება არ ჭირდება, იმიტომ რომ სხეულმა უკვე ეს ადამიანური მიწიერი თვისებები გადალახა და შეუძლია მას ესე იგი საჭმელის გარეშე არსებობა, საჭმელი არ არის, საკვები არ არის
ამ შემთხვევაში ესე იგი სიცოცხლის აუცილებელი პირობა და ამიტომ მაგრამ ის რომ სხეული სრულია მისი და არაფერი არ აკლია და ისეთივეა როგორც თითოეულ ჩვენთაგანი ამიტომაც ითხოვს ის საჭმელს და იკვებება მათ წინაშე თუმცა ამის აუცილებლობა არ იყო ეს იყო მოციქულების დარწმუნებისთვის და ამაღლდა მაცხოვარი და აღიყვანა ადამიანის ესე იგი ბუნება ოღონდ ნაიარებით რომელიც ჩვენ თვითონმა ჩვენთაგანმა კაცობრიობა მივაყენეთ მას მის ბუნებას ისჭრილობები რომლებიც მიადგა ჯვარზე გაკვრის დროს 4 სამშვალის ადგილი და ერთი ლახრით განგმერვა მისი გვერდის ფერდის ესე იგი ჭრილობა მას თან ახლავს და იკონოგრაფიაშიც ეს აისახა რომ მისი სხეული ესე დარჩა ეს არის სახე მისი სიყვარულისა ადამიანების მიმართ კაცობრიობის მიმართ და ამით ჩვენ კიდევ უფრო ფიქრდებით თუ რამდენად დიდია მისი უტოლვა ადამიანის და ზრუნვა ადამიანზე ეს არის ფაქტიურად ადამიანის სიდიდის უმაღლეს მწვერვალზე აყვანა რა დღევანდელი დღე რა შეიძლება იყოს ყველაზე დიდი რამ რაც შეიძლება ესე იგი ადამიანმა მიიღოს სამყაროში ხო რა შეიძლება ნუ მიწიერი ადამიანი თქვა ქონებას იტყვის ცოტა უფრო ინტელექტუალი იტყვის რაღაცა კოსმოსში გასვლას ყველაფერი ეს ფიზიკურ ადამიანთან არის დამოკიდებული და აი სულიერი ადამიანი რომელმაც იცის რა არის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი ეს არის საფრთხო სასუფეველში დამკვიდრება და მარად შეცნობა ღმრთისა აი ეს ცნობა რომელიც სულ იზრდება ზრდადია და უდიდეს სიხარულს და ნეტარებას ანიჭებს ადამიანს იოანე ოქროპირი ესეთ რამეს ამბობს რომ თუ გინდათ ნახოთ ესე იგი დიდებული ადამიანის დიდება არა მიწიერ ადამიანებს მეფეებს თავრებს დიდებულებს მხედართმთავრებს მათ კი არ უნდა შეხედოთ და მათ თქვათ მიწაზე დამკვიდრებულ ფუფუნებას კი არ უნდა უყუროთ არამედ უნდა ავიხედოთ ზეცად ამაღლებისას და ვნახოთ სამღვთო საფტარი სადაც მაცხოვარი დაждდა მარჯვენით მამისა და მისი საქმენი რაც მან აკეთა აი ეს სამკაული მაცხოვრის არის სწორედ ეკლიანი გვირგვინი და ის სამშვალთა ნაიარევი რომელიც მას ხელზე და ფეხებზე და ფერდზე გააჩნია ანუ ადამიანი თავისი მსხვერპლის გაღებით იდიდება და არა იმით რამდენი მოიხვეჭა ესე იგი მიწაზე წმინდანად არ არის ჯერ შერაცხული მაგრამ წმინდანის მოწაფეა სოფრონი სახაროვი ესეთი არქიმანდრიტი ძალიან ცნობილი ღვთისმეტყველი რომელმაც თავისი ცხოვრება ათონზე გაატარა წმინდა სილვან ათონელის მოწაფე იყო და მისი ცხოვრება აღწერა და მისი ნაწერები ჩაწერა გამონათქვამები ჩაწერა ცხოვრება დაასრულა ინგლისში ლონდონში თან ექსექსის საგრაფოში სადაც პატარა მონასტერი ააშენა სხვადასხვა მრავალ მულტიეროვნული მონასტერია სადაც ეროვნების მიხედვით ადამიანებს არ ყოფენ და სახურებაა რაიმე კონკრეტულ ენაზე მუდმივად ქართველები რო ჩადიან ქართულ ენაზე ლოცულობენ სხვა დანარჩენებთან ერთად ხო და ეს კაცი ამბობს ესეთ რამეს ძალიან მნიშვნელოვან რამეს რომ მე ჩემ ცხოვრებაში დავაკვირდიეთ რამეს მოვლენას როგორ გაურბის ადამიანი სიდიადეს რომელიც მას ღმერთმა მისცა აი ადამიანი გაურბის იმ სიდიადეს რომელიც ღმერთმა მას მიანიჭა რომელიც ღმერთის ესე იგი განზრახვა იყო დადებული რომელზეც ღმერთის მოლოდინებია აღბეჭდილი ესე იგი ადამიანი რომელიც უნდა განიხდოს უნდა მივიდეს ღმერთამდე ის უნდა განიმსჭავლოს ღმერთით აი ამ სიდიადეს
ადამიანი გაურბის და უკვირს. როგორ შეიძლება ამას გაექცეს ადამიანი? და იძახის რომ ყველაზე დიდი ცოდვა სწორედ ეს არის, როცა შენ ამ ღირსებას უდიდეს პატივს გაურბი ხარ. ანუ ღმერთმა შექმნა შენ მის ხატად და მსგავსად, ამ სიდიადისთვის შექმნა და შენ ამას გაურბი ხარ და იძახი რომ მე ვარ ცოდვილი რაღაცა ბეწვი ზოგიერთ რელიგიაში არაფერს მატლი ჭია რა ვიცი ვირთხა გველი რაღაცა ქვეწარმავლები ხო არის 1000 რაღაცა რასაც ადამიანი ბოლო-ბოლო თანამედროვე მატერიალისტი ადამიანი იძახის რომ არაფერი არ ვარ საერთოდ ხო თუმცა მეტაფორებით შეიძლება ყველაფერი თქვა როცა ცოდვილობის შეგრძნება გაქვს მაგრამ ეს არ უნდა იყოს ცოდვილობის შეგრძნება არ უნდა იყოს აღმატებული მსიდიადეზე რაც ღმერთმა მოგცა იცი რა იმიტომ რომ ეს მე თვით გვემას იწვევს ადამიანში და უარყოფით პროცესებს იწვევს ჩვენ რასაკვირველია ცოდვილები ვართ ჩვენ რასაკვირველია არა ვართ ღირსი ღმრთისა არა ვართ ზიარების ღირსი არა ვარ მე ამ პატივის ღირსი აქ რო ვიდგე და ასე შემდეგ მაგრამ ჩვენ ვართ ღვთის ხატება და მსგავსება ჩვენ მოგვეცა უდიდესი ღირსება რომ თვითონ ღმერთი ხდება ადამიანი ისე კარგად შექმნა ისე ჩაიფიქრა ღმერთმა ადამიანი ისე შეამკო ყველაფრით ადამიანი რომ ამის დავიწყება შეუძლებელია და შემდეგ ის რომ თვითონ გამოასწორა ჩვენი შეცდომები ამის დავიწყებაც შეუძლებელია ამიტომ ეს გვასუნდგუნლებს იმიტომ ამბობს მაცხოვარი რომ ამას უყურებთ პოზიტივს უყურეთ რა მოგიტანა უფალმა და არა იმას როგორ დაეცი შენ ასაკვირველია აქ არ უნდა დაგავიწყდეს შენი ცოდვილობა მაგრამ ამან არ უნდა დააგდრგუნოს შენ ამან არ უნდა გადაგიყოლოს უნდა დაინახო ღვთის მოწყალება რომ ბევრად უფრო მეტია ვიდრე ჩვენი ყველა ერთად აღებული ცოდვები ასე რომ აი როცა არის ლაპარაკი ხოლმე ადამიანის ღირსებაზე და პატივზე სწორედ ქრისტიანული ფუძე აქვს ამ დღეს თქვა ადამიანის უფლებების აი ესე გაშმაგებული დაცვა რომ ხდება მისი საფუძვლები სწორედ ქრისტიანულია ღირსება მომდინარეობს იქიდან როცა ადამიანი არის უმაღლესი არსება და ღვთის სახე და ხატე და როცა მაცხოვარი ამბობს რომ ვისაც ერთ ამათაგანს რამეს გაუკეთებ ის მე გამიკეთებ ანუ ყველა ადამიანში მე ვარ და დაინახეთ ჩემი სახე ადამიანში ამას რო ამბობს ესე იგი ეს ადამიანია პატივით აწეული და ამაღლებული და ღმერთმა აქცია აქ და აგვამაღლა და აქ არის ადამიანის ღირსებაზე ლაპარაკი როცა რაიმე უფლებებზე და ღირსებებზე საუბრობთ ადამიანისა სწორედ ეს საფუძველი სწორედ და ევროპული ჰუმანიზმი რომელიც მე-16 საუკუნეში წამოვიდა სწორედ ამას ეფუძნებოდა რომ ქრისტიანულ ფასეულობებს წევდა მაღლა რომ ადამიანი არის ქრისტეს ხატი მსგავსი და მისი სახის მატარებელი ნებისმიერი ადამიანი რამდენადაც არ უნდა იყოს ის ცოდვილი და ამიტომ ის დაცვის ღირსია ნებისმიერი ადამიანი ცოდვილობის და მიუხედავად თუმცა დღეს დამახინჯდა და დღეს ცოდვილობის პროპაგანდა მაგრამ მაინც ადამიანი არის ყოველთვის ხატი და მსგავსი ღმრთისა ჩვენ ამ დღესასწაულში სწორედ ამას განვადიდებთ რომ ეს პატივი გვერგო მოგვეცა და აღარ განეშორება ჩვენგან და ერთი რამე ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს რომ მაცხოვარი მოციქულებს ეუბნება რომ მე მეორედ მოსვლის დროს ისევ შევხვდები თქვენ ანუ კაცობრიობა ამის შემდეგ ელოდება მეორედ მოსვლას და სულ პირველ ქრისტიანებს ძალიან სწრაფად ეგონათ რომ ეს მოხდებოდა ისევე მალე როგორც ვთქვათ ამაღლება მოხდა მერე სულთმოფენობა მოხდა ხო მე-40 დღეს მე-50 ესე ელოდებოდნენ პავლე მოციქული თავის ეპისტოლეებში ამბობს რომ მე შევხვდები ქრისტეს მეორედ მოსვლსო იმდენად სწრაფი იყო მოლოდინი მაგრამ დავინახეთ რომ 20 საუკუნე გავიდა მაგრამ მაინც შევხვდებით ამას თუმცა იმდენად დამახინჯდა ჩვენი ცნობიერება რომ მეორედ მოსვლის შეხვედრა გახდა ესე იგი
მტკივნეულია ქრისტიანებისთვის პირველ რიგში. თუ გვახსოვთ რა ანტიქრისტე მოდის ანტიქრისტე მოვა და სულ არის რაღაცა მარგინალ ქრისტიანულ აზროვნებაში ცოტა ესე იგი ემოციურად აწეულ ხალხში ეს რაღაც მოლოდინები ძალიან ძაფრად და ფაქტიურად ავანტყოფურადაც კი რომ სულ ყველაფერში ანტიქრისტეს ეძებენ და მეორედ მოსვის მოლოდინებში არიან და თან შიშით არიან და საშინებ და იმასაც ამბობენ რომ ესე იგი იმპერატორები განსაკუთრებით რუსეთის იმპერატორი აკავებდა მეორედ მოსვლას და ეს გადაიდო იმიტომ რომ ვერ მოვიდა ანტიქრისტე იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ ისე ვართ და მოკლედ იმის თქვა მინდა რომ იმდენად დამახინჯდა ადამიანური ბუნება რომ მისი აზროვნება ქრისტეს მოლოდინზე კი არ არის რომ მეორედ მოსვლის დროს ქრისტე მოვა და ეს იქნება უდიდესი სიხარული ჩვენი მართთან შეხვედრა, ხო? არამედ ანტიქრისტეზე ორიენტირდებით და ანტიქრისტეს შიშით რაღაც სისულელეებს ვაკეთებთ. მოკლედ ჩვენი ცნობიერება არ უნდა დამახინჯდეს ესეთი არასწორი სწავლებით, როცა ჩვენ ქრისტეს მოლოდინს, ქრისტეს მოსვლას ვლოცულობთ, რომ ის არ მოვიდეს და გადაიდოს მისი მოსვლა. ანუ თუ ამბობ რომ ანტიქრისტე არ მოვიდეს და ამაზე ლოცულობ იცოდე რომ ანტიქრისტე 3 წელი იქნება და მერე ქრისტე უნდა მოვიდეს და უნდა გიხაროდეს ქრისტეს მოსვლა. ასე რომ ეს ძალიან არასწორი ცრუ და დამახინჯებული სწავლება რომელიც რამოდენიმე საუკუნე აღვივდება მართლმადიდებლურ აზროვნებაში არის არასწორი და ჩვენ მასზე არ უნდა გავხსოვდეთ ნამდვილად ჩვენ უნდა გვიხაროდეს ქრისტეს მოსვლა. ჩვენი კაცობრიული დასასრული სამყაროს დასასრული არ არის ტრაგედია, პირიქით სამყაროს დასასრულით იწყება ახალი ცხოვრება და ამას ველით ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი რომ დასრულდება სიბნელე დასრულდება ბოროტება დასრულდება ტანჯვა დასრულდება ტკივილი დასრულდება სიკვდილი ამიტომ ეს არის ყველაფერი სასიხარულო რუსულად კარგად ჟღერს ხოლმე რა რომ ელოდებით თუ არა სამყაროს დასასრულს და რუსულად ეს კანეც სვეტა ხო და რუსები ამბობენ რომ კანეც სვეტას კი არ ველოდებით არამედ კარეძმი ანუ სიგნალის დასასრულს ველოდებით და არა სამყაროს დასასრულს ასე რომ ჩვენი ესე იგი თვალი და მზერა არის ამაღლებული ქრისტეს მიმართ რომელიც ამბობს რომ თქვენ არ განგეშორებით მე და მართლაც ესეა ახსებულია ჩვენი გულები ჩვენი ტაძრები მაცხოვრის მადლით ძალით და მისდამი ტოლვითა და სიხარულით ღმერთმა ბედნიერება მოგცეთ მრავალს დაგასროთ და გაიხარით ქრისტეში